მოგესალმებით ეთერშია ბარიერი, რომელსაც დღეს მე ნინო ჯანგირაშვილი წარმოგიდგენთ. დაიწყო თუ არა ქვეყანაში საბიუჯეტო კრიზისი და შენელდა თუ არა ეკონომიკური აქტივობა. ყოფილი პრემიერი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები და მიხეილ სააკაშვილი ახალ ხელისუფლებას ეკონომიკური პოლიტიკის არარსებობაში, უმუშევრობის ზრდაში, ინფრასტრუქტურული პროექტების შეჩერებაში, ბიზნესის შევიწროებაში ადანაშაულებენ. საქართველოს პრეზიდენტი შეშფოთებული იმ ტენდენციების გამო, რომელიც ქართულ ეკონომიკაში მიმდინარეობს და ვითარდება. ხელისუფლება კი ნაციონალური მოძრაობის პოზიციას ჩასაფრებულს უწოდებს და ბრალდებებს უსაფუძვლოს. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი ამბობს, რომ საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეჩერებულა და 2013 წელს ამ პროექტებში იმაზე მეტი ადამიანი დასაქმდება, ვიდრე ეს 2012 წელს იყო. საბიუჯეტო კრიზისის შესახებ ვანო მერაბიშვილის განცხადებას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამოეხმაურა. ისინი ამბობენ, რომ ვანო მერაბიშვილის განცხადებები უსაფუძვლოა და სინამდვილეს არ შეესაბამება. გახდება რეალურად მართლაც შემცირდა თუ არა ქვეყანაში წარმოება და ვაჭრობა. ასევს თუ არა საფრთხე, რომ პოლიტიკურმა დაძაბულობამ ეკონომიკურ პროცესებზე მოახდინოს უარყოფითი გავლენა. ამ თემაზე დღეს ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გარეშე უკვე მრავალი კვირაა ისინი ჩვენს გადაცემაში მონაწილეობაზე უარს აცხადებენ. იგი მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი გადაცემის სტუმრები, რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრი დავით ნარმანია, ექსპერტი რამაზ საყვარელიძე, ექსპერტი ლევან კალანდაძე, ამავე დროს ახალი მემარჯვენეების წევრი და PR-ისა და მარკეტინგული კომუნიკაციების კომპანიის უფროსი კონსულტანტი სოსო გალუმაშვილი. დიდი მადლობა ბატონებო გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ დავით, პირველ რიგში თქვენთან მექნება კითხვა. ოპოზიციას აქვს ბრალდებები ხელისუფლების მისამართით, ალბათ ადევნებდით თვალყურს ამ კვირის განმავლობაში ძირითადად გამოითქმობდა ეკონომიკასთან დაკავშირებით ბრალდებები და პრეტენზიები. მათ შორის არის საბიუჯეტო კრიზისი, რომელიც გამოიწვია შემოსავლების კლებამ, ეკონომიკური აქტივობის შემცირება, წარმოებისა და ვაჭრობის კლება, ბიზნესის შევიწროება. იყო ასეთი ბრალდებაც, ეს იყო მე მგონი პირველი შემთხვევა, როდესაც ახალი ხელისუფლება უკვე ბიზნესის შევიწროებაში დაადანაშაულეს. მოდით პირველ რიგში კითხავთ იმას, ეთანხმებით თუ არა ნაწილობრივ ამ ბრალდებებს, თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ ეკონომიკური აქტივობა ქვეყანაში შემცირდა. მიზეზებზე შემდგომში ვისაუბროთ. მოდით დავიწყოთ პირველ რიგში იმით თუ რა განცხადებებთან გვაქვს საქმე. ეს არის ბოლო სამთვიანი რიტორიკის შემადგენელი ნაწილი, რომელსაც ლამის ყოველდღიურად ვისმენთ პრეზიდენტიდან დაწყებული ნაციონალური მოძრაობის რიგითი წევრებით განთავრებული და აქ არსებითად არაფერი არ იცვლება, ანუ ტონი არის უცვლელი, მიმართვის ფორმა არის უცვლელი, უბრალოდ თემატიკა იცვლება პერიოდულად და ამ შემთხვევაში როგორც ჩანს მათი თემატიკის კალენდრის მიხედვით ეკონომიკის და ფინანსების დრო დადგა. სინამდვილეში ეს ესე არ არის და მე შემიძლია რამდენიმე არგუმენტი მოვიყვანოთ. საბიუჯეტო კრიზისზე საუბარი საბიუჯეტო წლის დასაწყისში რბილად რო ვთქვათ უხერხულობაა. რატომ? იმიტომ რომ წლის დასაწყისში ბიუჯეტი არის დამტკიცებული. ახალმა ხელისუფლებამ ძალიან სწრაფად მოახდინა ის, რომ ძველი ხელისუფლების მიერ შედგენილი ბიუჯეტი გადააწყო ახალი ხელისუფლების პრიორიტეტების მიხედვით, ის რაც შეძლო, თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის იდეალური ბიუჯეტი. იდეალური ბიუჯეტი იქნება 2014 წლის ბიუჯეტი, როცა სრულ საბიუჯეტო ციკლს დაწყებული მარტიდან გაივლის ახალი ხელისუფლება და გაწერს ამ ბიუჯეტს დეტალურად, როგორც შემოსავლების ნაწილში, ასევე ხარჯების ნაწილში. რატომ ეკონომიკური აქტივობის შემცირებაზე რო ვისაუბროთ, ანუ საუბრობენ იმაზეც, რომ ინვესტიციები შემცირდა ქვეყანაში პრაქტიკულად აღარ შემოსულა. მე არ ვიცი სტატისტიკური მონაცემები ამის შესახებ, მაგრამ აი ძალიან ისეთი დილეტანტური დაკვირვებით რა ხდება ჩვენს გარშემო, ასე შემდეგ შეიძლება გაჩნდეს კითხვა, რა პროცესები მიდის ქართულ ეკონომიკაში დღეს, რაიმე ხდება? თეორიაში დავასრულებ ამ საბიუჯეტო თემატიკასთან დაკავშირებულ საკითხს, ის რომ შემოსავლები შემცირდება ბიუჯეტში წლის დასაწყისში, ამის პროგნოზირება უბრალო ადამიანებისთვის არის ძალიან რთული. მეორე ძალიან ხშირად იყო არათანაბარი დამოკიდებულება წინა ხელისუფლების პირობებში ბიზნესებთან მიმართებაში. ზოგიერთი მეწარმე, რომელსაც 100-ლარიანი დავალიანება ჰქონდა, მათთან გარის ედებოდა, ინკასოდა, აჭრიდნენ თანხას და იყო კომპანიები, როგორც აღმოჩნდა, რომელსაც მილიონობით დავალიანება ჰქონდა ბიუჯეტის მიმართ, მაგრამ ესეთი კომპანიების ანგარიშ ინკასო არ ედებოდა და ისინი ჩვეულებრივ რეჟიმში განაგრძობდნენ მუშაობას. უბრალოდ
ძალიან უხერხულია იმ ადამიანების მხრიდან ასეთი რიტორიკით საუბარი, რომლებიც თავის დროზე ჩადიოდნენ ამ ყველაფერს და ძალიან ბევრი მაგალითი დასახელდა საქართველოს ფინანსთა სამინისტროს მიერ. ხარვეზებთან და დარღვევებთან დაკავშირებით ასევე ძალიან ბევრი რამ გამოვააშკარავეთ ჩვენ სამინისტროში, ისევე როგორც სხვა ბევრ სამინისტროებში. წმინდა ეკონომიკური თვალსაზრისით და ინვესტიციებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი ინვესტორი მოდის ეკონომიკის სამინისტროში. ძალიან ბევრი კომპანია მოდის ჩვენთან და ჩვენს თუ ჩვენ სფეროს არ ეხება ვამისამართებთ ხან ეკონომიკის სამინისტროში ხან საპარტნიორო ფონდში ინვესტიციებთან დაკავშირებით. ძალიან ბევრი კომპანია მე ბოლო 2 თვენახევრის განმავლობაში 100-მდე სხვადასხვა დაინტერესებულ კომპანიას შევხვდი, რომელთაც აინტერესებთ ინფრასტრუქტურულ პროექტებში მონაწილეობა და ტენდერებში მონაწილეობა. მათ შორის უმეტესობა არიან ისეთი კომპანიები, რომელთაც ადრე საქართველოსთან შეხება არ ქონიათ და მათი ადგილობრივი წარმომადგენლები, რომლებიც უსმენენ ამ გადაცემას, დამემოწმებიან ამ ყველაფერში. ანუ ინტერესი კომპანიების მხრიდან მნიშვნელოვნად არის გაზრდილი ქვეყანაში ინვესტირებასთან და სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. უბრალოდ ინფრასტრუქტურული პროექტები არ არის, ხო? არა, რა თქმა უნდა, ტენდერს მიიღებს, დაუშვათ ეს საკუთრებული ტარიფისა. ამიტომაც ეკონომიკურ აქტივობას ჩვენ უფრო მეც ველოდებით. რომ ბიზნესი თავის სპეციფიკიდან გამომდინარე მარტივად არ იღებს გადაწყვეტილებას, მით უმეტეს ესეთი მნიშვნელოვანი ცვლილების შემდეგ ის აკვირდება 2-3 თვე ქვეყანაში არსებულ მდგომარეობას, დაძრავს და აწევს თუ არა ქვეყნის გუნდი იმ რეფორმებს, რაც არის გასატარებელი და ამის მერე იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ სამი რამ ინვესტორებმა ძალიან მკაფიოდ დაინახეს უკვე. პირველი, რაც მათ დაინახეს, არის ის, რომ საკუთრების ხელყოფის ფაქტები ამ ქვეყანაში არ ხდება. ძალიან ბევრ შემთხვევაში, როცა ჭირდებოდა წინა ხელისუფლებას რაღაც თვალსაზრისით ამდაგვარი საკითხების გაკეთება, ისინი ამას თავისუფლად აკეთებდნენ. შედიოდნენ ვიღაცის კერძო საკუთრებაში, ართმევდნენ მას კერძო საკუთრებას და ესეთი ფაქტები ძალიან ბევრია. მეორე, რაც დაინახეს ინვესტორებმა, დაინახეს ის, რომ თუ მათ სადმე რაიმეს გაკეთება უნდათ, მათ არ ჭირდებათ ვინმე ჩინოვნიკთან ამასთან დაკავშირებით შესვლა და შეამხანაგება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანმა მართოს მათთან ერთად ეს ბიზნესი და გაუწიოს ესეთი კანონიერი თუ უკანონო ლობირება. და მესამე, რაც დაინახეს ინვესტორებმა, დაინახეს ის, რომ პროცესები რეფორმებთან დაკავშირებით ქვეყანაში დაიძრა. იგივე დაინახეს ის, რომ ვერ იქნება ქვეყანაში ესე თავისუფლად მონოპოლიების თარეში, როგორც თავის დროზე იყო, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კანონმდებლობა ბოლომდე მიყვანილი არ არის და არ არის მიღებული მონოპოლიების შეზღუდვასთან დაკავშირებით, პოლიტიკური გადაწყვეტილება ამაზე მიღებულია, კანონმდებლობაზე ძალიან აქტიური მუშაობა მიმდინარეობს და მე მგონი ეს დადებითი სიგნალი უნდა იყოს. თქვენი ოპონენტების ბრალდებები ეხება სხვადასხვა საკითხებს. მე ვალდებული ვარ, დღეს ისინი გამოთქვა, ვინაიდან თქვენი ოპონენტები აქ არ არიან. თუნდაც იყო ისეთი განცხადებები, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ერევა უკვე კომპანიების საქმიანობაში. არის შეამოწმა შინაგან საქმეთა სამინისტრო. კონკრეტული ფაქტები არ გავსახელებია თქვენს ოპონენტებს, თუმცა არის ასეთი განცხადებები. არის ბიზნესის ეწევა იმ თვალსაზრისით, რომ მათ წინასწარ გადაიხადონ გადასახადები, რაც მათ ძიმე მდგომარეობაში აგდებს. არის საუბარი იმაზე, რომ თქვათ გაიზარდა დავალიანებები კერძო სუბიექტებისა ერთმანეთის მიმართ და სხვადასხვა საბიუჯეტო ორგანიზაციების მიმართაც, ანუ უკვე არის ამ ტიპის ბრალდებები. აი ამის უარყოფა როგორ შეგიძლიათ თქვენ რაიმე განსხვავებული ციფრი? შეიძლება გავაგზავნოთ ამაზე მეუბასუხებ რა. რაც შეეხება უკაცრავად რო შეიძლება, მაგრამ რაც შეეხება დეუნასთან დაკავშირებით და თუ შეიძლება ეკითხოთ, არც ერთი კონკრეტული ფაქტი არ დასახელებულა რა. თუმცა მოდით ასე წინა ხელისუფლების პირობებში ჭირდა ხოლმე კონკრეტული ფაქტები დასახელება, ბიზნესები არ
უბრალოდ ბიზნესმენი არასდროს არ საუბრობს დევნაზე, ბალანსოსო. არასდროს არ საუბრობს წინასწარ გადახდებზე. აქ სხვა რამეზეა საუბარი. მე გადამხდა იმას მოვყვები. ანუ ჩვეულებრივად შემოვიდა საგადასახადო ინსპექცია შემოსავლების სამსახური, შემამოწმა, ნუ ჯერ 20 აგვისტოს გამომიგზავნეს, არ ვიყოფილ საქართველოში. ხელისუფლების არ მოყევით ბატონო სოსო. არა, აქ არ ვიყავით და როდესაც ჩამოვედი საქართველოში, ამ შემთხვევაში ვთხოვე რომ მომბრძანებულიყვნენ და არ მოვიდნენ. 3 ოქტომბერს უკვე შემოვიდა შემოსავლების სამსახური და ვინ იყო შემოსავლების სამსახური კიდე საკითხავი იყო, იმიტომ რომ ბოლოს ერთხელ სკამიც კი მივაწევდნენ მაგიდასთან, რომ მეთქი სკამი მიწიეთ ასეთი წესია ჩვენთან თქო. რა მოხდა? დაგვაჯარიმეს, ვიყავით მართლა იმ საკითხში ისა. კი, ძალიან 6 წელი შეამოწმეს, არანაირი პრობლემა პირიქით უკვე 1 თვეა გასული და არავინ არ გთხოვს რომ გადაიხადო. ეს რომ ასე ყოფილიყო, რომ ვიღაცას დევია და წინასწარ ყოფილიყო თქვენ ჩვენ გამზადებული ერთადერთი ბინა აღარ იარსებებს. ასეთი რამე ახალი ხელისუფლების მიმართ შეიძლება ლოიალურად განწყობილად ვთვლიან და იმიტომ არ დაბრუნება. შემოსავლების სამსახური იმდენად ძიმე სამსახურია, რომ იმ ადამიანებს არც ერთხელ არ ყავდი საინტერესო ეგ არის ვალებს არ ითხოვენ, და ვალს არ ითხოვენ, წარმოგიდგენთ, ვალებს ეს ცუდი არ ვიცი, ბანოდი ბატონ დაველოდო თურმე და არ ვიხდი ამ ვალს და უნდა რაღაც შემომიტანონ ინფორმაცია რომ აი ხა თქვენი ვალის გადახდა რა წინასწარ გადახდა ხახო ეხა მოდი ესე ვთქვა მე პირადად ვარ ამის მომსწრე და მე გადავხდა ამიტომ მე ვფიქრობ თუ კიდე ვინმეს ეშინია დღეს რაღაცის განცხადება ეს არის მისი პრობლემა იმიტომ რომ მოდი ესე ვთქვა რატო იყო მოლოდინის რეჟიმი და თქვით რომ რაღაც შემცირებული აქტივობა იმიტომ რომ ბიზნესისთვის ძალიან ძნელია უცებ ესე გადავიდეს ახლა მანამდე ბატონ დათოს კითხოთ ერთ-ერთი მთავარი ბრალდება რაც არის რომ უცნობია ზუსტად ახალი ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკა ანუ მათი დამოკიდებულება მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით როგორიც არის გადასახადების ლიბერალიზაცია იგივე კი ბატონო კერძო საკუთრების უფლება ჯერჯერობით არ არის ესეთი ფაქტები დარღვევის მაგრამ მაინც შიშია მაინც სიფრთხილეა იმიტომ რომ ახალი ხელისუფლება კონკრეტულად არასახელავს როგორ იქნება მისი ეკონომიკური საქართველოს პარლამენტმა 2012 წლის 25 ოქტომბერს როცა ნდობა გამოუცხადა ახალ ხელისუფლებას მასთან ერთად დაამტკიცა საკმაოდ მოცულობითი პროგრამა ერთიანი დემოკრატიული და ძლიერი საქართველოსათვის, სადაც ეკონომიკური ბლოკი ერთ-ერთი მსხვილი ბლოკია ამ პროგრამაში და მოცემულია ამ პროგრამაში როგორ უნდა განვითარდეს მცირე და საშუალო ბიზნესი, როგორ უნდა იყოს ქვეყანაში ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა და წესრიგი როგორ უნდა დამყარდეს, რა რეფორმები უნდა გატარდეს საგადასახადო თვალსაზრისით. ჩვენ ერთად საკმაოდ ლიბერალური განაკვეთები გვაქვს და განაკვეთების გადახედვა ალბათ არ იქნება, მაგრამ ადმინისტრირების ნაწილი საგადასახადო კანონმდებლობაში ჩვენს ქვეყანაში აუცილებლად მოწესრიგდება და ფინანსთა სამინისტრო საკმაოდ აქტიურად მუშაობს საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტზე. ისევე როგორც ეკონომიკური განვითარების სამინისტრო და პარლამენტის შესაბამისი კომიტეტები მუშაობენ ანტიმონოპოლიურ კანონმდებლობასთან დაკავშირებით. შრომის კანონმდებლობა